ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო რეჟიმი რუსეთს სთხოვს ოკუპირებული ტერიტორია საკუთარ შემადგენლობაში მიიღოს. განცხადება ამ თემაზე ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა შემაჯამებულ პრესკონფერენციაზე გააკეთა, სადაც ადგილობრივი და რუსი ჟურნალისტების კითხვებს პასუხობდა. ალან გაგლოევმა პუტინს მადლობა გადაუხადა და თქვა, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი რუსეთში ინტეგრაციის ნებისმიერი კონფიგურაციისთვის მზად არის. აქ იგულისხმება როგორც ფედერაციაში შესვლა, ასევე ჩრდილოეთ ოსეთთან გაერთიანებაც. Საკითხი, რომელიც ოკუპირებული ტერიტორიის პირდაპირ ანექსიას ნიშნავს, მარიონეტულმა რეჟიმმა არაერთხელ წამოწია. იგეგმებოდა რეფერენდუმის ჩატარებაც, თუმცა ინიციატივა რამდენჯერმე ჩავარდა. გაგლოევმა დღეს აღიარა, რომ რეფერენდუმის ჩატარებას რუსეთი ჯერჯერობით აშკარობს. Რუსეთის შემადგენლობაში სამხრეთ ოსეთის შესვლის საკითხი ძალიან მტკივნეულია. Როგორც კი ამის შესაძლებლობა გაჩნდება, ის მოგვარდება. რეფერენდუმის საკითხი წინა წლებშიც იყო წამოწეული, ჩემამდე 4 პრეზიდენტი იყო არჩეული, მაგრამ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე მალევე დაივიწყეს. ასეთი სერიოზული ნაბიჯები შეთანხმებულად უნდა გადაიდგას და არა პირადი ინტერესების გამო. არ შეიძლება საფრთხე შეუქმნა ხალხს და რესპუბლიკას, მით უმეტეს ამრთულ ვითარებაში, რომელიც რუსეთშია და არ არის გამორიცხული საქართველოდან მომდინარე საფრთხე. რეფერენდუმის საკითხი არ იყო შეთანხმებული რუს კოლეგებთან. სამხრეთ ოსეთი მზად არის რუსეთთან ინტეგრაციის ნებისმიერ კონფიგურაციაზე. ეს პირადად ვუთხარი ვლადიმერ პუტინს მარტში შეხვედრისას. ევროკავშირის მოახლოებასთან ერთად საქართველოში სულად იცვლება განწყობა ცხინვალში და სოხუმში. საზოგადოების განწყობა. Ძალიან კონკრეტული არჩევანი აქვს ხალხს. რუსული პასპორტი, რომელიც სიკვდილთან ასოცირდება, თუ ქართულ ევროპული პასპორტი, რომელიც პერსპექტივასთან და განვითარებასთან ასოცირდება. ჩემთანაც გამოდის ბევრი კონტაქტზე და ზუსტად ვიცი, რომ კლიანად იცვლება ვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამიტომა ეს განცხადებები როკეთდება, ამიტომა ასეთი, ასე ვთქვათ, გააქტიურებული საოკუპაციო რეჟიმები.